ყველას ბონდური სალამი მეგობრებო, გასულ ვიდეოში მე გადავირჩინე თავის სრულად უფასოდ ოღონდ ზაფხულში. გამარჯობა გოგოებო. მაგარი გემრიელი მარწყვია. ასეც ვერცად ვერ გასინჯობთ. დღეს არის უკვე ზამთარი, ამიტომ ეს ყველაფერი ბევრად გართულდება. ნახოთ შევძლებ თუ არა გადარჩენას თარასთან ერთად. მოგესალმებით მეგობრებო, იმედი მაქვს გახსოვართ. ოდნავ ლუქი შევიცვალეთ, მე შევიღებ. დღეს მინდა რომ ბონდოს დავეხმარო, გამაჩნია რამოდენიმე იდეა და იმედი მაქვს რომ ყველაფერი გამოგვივა და ვიხალისებ. მე ვფიქრობ ერთად ყველაფერი გამოგვივა, ამიტომ დავეშვით. წავით. Let's go. ბონდო და შენ გაქრა მე იდეა? აა მაქვს ერთი იდეა, აქ ახლოს არის სავარჯიშო მოედანი, გადავალ თუ ვინმე ვარჯიშობს, მაყუცე შევეჯიბრები ძალაში. და შენ ფიქრობ რომ ახლა ამ ზამთარში ვინმე მანდ იქნება? აი ციან სპორტსმენებმა ზამთარი. მაგრამ სიმამრილეში თარა მართალი იყო. როგორც კი მივედი სავარჯიშო მოედანზე, არავინ დახვდა. დაველოდეთ 10-ის, 20-ის, 30-ი წუთის, მაგრამ არც ერთი სპორტსმენი არ ჩანდა. მოკლედ მეგობრებო, ველოდეთ 9:30 საათი და სავარჯიშო მოედანზე არავინ არ მოვიდა, ამიტომ გადავწყვიტე წავსულიყავით, ორი დაგვიღამდება. გაქვს რამე იდეა? კი მაქვს, წავედით მიმღეროთ მეტროში. მეტროში მიმღეროთ, მე სიმღერა არ ვიცი. არა, უშოთ, ხუთი დაიჭერე. წავედით. ძალიან კარგი იდეა მაქვს, წავედით. გამარჯობა. როგორ მიდის საქმეები? იცი რა, რაღაც ჩელენჯს ვიღებთ ჩვენ და ერთად რომ ვიმღეროთ არ გინდა? მოდით სადეთ, მე ვიმღერებ. ოკეი? რა ვიმღეროთ, აბა? რა იცი და ახლა. აი რაღაც ნაწილი რომ ვიმღეროთ, მაგალითად Hit the Rose Jack. Hit the Rose Jack. Don't you come back no more, no more, no more. Hit the road jack, don't you come back no more. What you say? Hit the road jack, don't you come back no more, no more, no more, no more. Hit the road jack, don't you come back no more. But I'm away though. What the hell are you doing here? I don't belong here. გამოვიდა ხო? კარგი. მადლობა. მადლობა. და წავიდა. And don't you come back no more, no more, no more, no more. Hit the road the jack. Don't you come back no more. Don't you come back no more. I'm gonna father more. Oh, sound nation, I'm gonna pull me back. ნახოთაბა. Fire, fire, high, protehini, kimia. Kai kharis mo? Jigari khar. Ramdeni. Khutiyani. Khutiyo. Chart gikheli. Sanian kargi dueti gamogvevida da, ya vitsi nanala chven tsavalt, kho? Da ertlarians gamogartim tu ar ikneva problema. Gatova itsede. Ai saiga chelendis tsuro dakhne. Avare, madloba didi. Zalian didi madloba. Sasiamomno iqo. Chertisat. გამომუშავებულ ხუთლარად გადავწყვიტეთ ბიზნესი დაგვეტრიალებინა, ამიტომ წავედით მაღაზიაში ყველაფერი ერთლარად. იქ იყო საყოფაცხოვრებო ნივთებიდან დაწყებული ელექტრო აქსესუარებამდე დამთავრებული, მაგრამ ერთლარად ვერაფერი ვიშოვეთ. ხუთლარად ვიპოვეთ ყურსასმენები და დამპენ. ჩვენი არჩევანი USB დამპენზე შეჭერდა. არის Android-ის და iPhone-ის დამპენი ხუთლარად, შეიძლება სპეციალური. ახლა კი ეს უნივერსალური დამპენი როგორმე ორმა ფასში უნდა გავასაყოთ და წავედით ბუკიას ბაღში. ერთი წამი ბოდიში. დიახ. ნახე? ეს არის უნივერსალური დამტენი. თუ გაინტერესებს, ნახე, აქ არის iPhone-ისა და Android-ის დამტენები. 15 დაანძურია, 15-ში წავიღოთ. აა, ცენაკლებად ნომერი მოგცემ ბოდიში. აი, ماشي. კარგი, ნახვამდის. გამარჯობა. არ შეგიშინეთ, გასამოთ არ მოვედი. ანუ ასეთი თემა მაქვს, დღეს ვიყიდე დამტენი iPhone-ისა თურმე მქონია სახლში. ხო და ხوارგინეთ რო იყიდეთ. თან არის უნივერსალური, აქ არის ორი დამტენი, ან თქვენ რა ტელეფონი ნახეთ? iPhone. iPhone, ხო? აი აქ არის iPhone-ის დამტენის და არის აი ორი დამტენი მოდის. Android-ის და iPhone-ის.
კი, Android-ის ახალად ახალია, შეგიძლიათ შეამოწმოთ, სანამ პარალელად გეთქვა. კი, გარანტია შესაძლებთ. ხო და ანუ ფასი იკითხეთ რამდენად ღირი. თქვენი აზრით რამდენად ღირი? აწერია. რამდენი აწერია? 15. ხო, 15 და რამდენში? 10. 10 ღირი? მოუჭველი? მაწყობს. ანუ შეგამჩნია 15 ეს სხვა რაღაცაზე იცა, ნომერია. აა. ნომერია, ისე ღირს 35 ლარი. მაგრამ აფარად მოკლით, რადგან ჩელენჯს ვიღებ. პრობლემა ხო არ იქნება რაღაცა. არის. ეს კენ? შედობაში. კარგად. მოგეთ მეგობრებო, ამასობაში დაგვიღავდა, ბევრი ვიარე თუ ცოტა ვიარე, დამტენი ასე თუ ისე გავყიდეთ 10 ლარად. ახლა უნდა წავიდეთ და ამათ ლარად ვიყიდოთ იმდენი პროდუქტი, რომ გეყოს მთელი დღის განმავლობაში. ანუ აქ იქნება საუზმე, სადილი და ვახშამი. ამ ყველაფერს მე მივანდობ თარას. შენ უნდა იყიდო, შენ უნდა აირჩიო. იმედია გაქვს იდეები. გამშიერი არ მოგდები. ნამდვილად. წავედი. პირველ რიგში მოვიმარაგეთ 2 ერთჯერადი საუზმე შვრის ფაფა და დაგვიჯდა 2 და 90. სადილისთვის ვიყიდეთ ერთჯერადი სუპი და 3 წალი კარტოფილი. 3 ლარა და 55 თეთრად. ვახშამზე 400 გრამი ბრინჯი და 2 წალი სოფლის კვერცხი 4 ლარა და 30 თეთრად ვიყიდეთ. 20 თეთრი გადავიხადეთ პარკში და ჩვენი 10 ლარი დაიხარჯა. დაწერეთ კომენტარებში რას იყიდით თქვენ. სულაც ეს იყო მეგობრებო, დაგვეხარჯა 10 ლარი და დაგვეხარჯა მთელი დღე. რამდენი დაგვეხარჯა ზუსტად ნახავთ ეკრანზე იქნება ქვითარი. შენი წყალობით გამომიმუშავეთ 5 ლარი და ეს 5 ლარი გავზარდეთ და გავხადეთ 10 ლარად. გამოიწერეთ მისი გვერდი, ძალიან მაგარად ცეკვავს, ძალიან სექსუალური ფოტოები აქვს ინსტაგრამზე. არ გატყობთ, გადადით. ვენგი გემშვიდობები. კარგად. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო და გსურთ რომ შემდეგში მოვიმარაგოთ ბიუჯეტური საახალწლო სუფრა, მოდით დავაგროვოთ 10000 YouTube-ური ლაიკი.